მოდი ვნახოთ რა არის ის, რასაც არ გეუბნება და რასაც გიმალავს შენი ჩაფიქრებული ადამიანი ამ კონკრეტულ მომენტში. იმას, რომ შენთან ერთად ახალი გზის, ახალი ეტაპის დაწყება სურს, ის რომ უბრალოდ გზაშია თქვენი ურთიერთობის ძალიან მაღალსაფეხურიანი, განვითარებადი კომუნიკაციები. ის რომ უბრალოდ ყოველთვის შენზე ფიქრობს და ის რომ ყოველთვის ყოველ წამს რაღაცნაირად ემოციურად ზეგავლენას ახდენთ ერთმანეთზე. და იმას ვერ გეუბნება და გიმალავს ამ წამს, რომ უბრალოდ კომუნიკაციურად მაინც თქვენკენ იყურება, რაც არ უნდა ზურგშექცევით იდგეს და თქვენთან სტაბილურობა სურს მას. ამას არ გეუბნებათ და ამას გიმალავთ თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი. მე კი შეგახსენებთ, რომ პირადი კონსულტაციებისთვის შეგიძლიათ, რომ პირად შეტყობინებებში მომმართოთ. მადლობა ყურადღებისთვის და მადლობა ნდობისთვის. ამიტომ მე რომ ვიდეო ჩავწერე, მე რომ თქვენთვის დრო გამოვნახე, დალაიქეთ ვიდეო, დააკომენტარეთ ენერგეტიკული დაბრუნებისთვის, რომ ენერგია დამიბრუნდეს, რაც გავეცი და გამოიწერეთ ჩემი არხი აუცილებლად. ბედნიერ საღამოს გისურვებთ.